ჰიპ-ჰოპი, როკი, კლასიკური მუსიკა და ფოლკლორი, მრავალჟანრობრივი მუსიკალური ფესტივალი საუნდჩეკი გრძელდება გუშინ დედაენის ბაღში. როკ მუსიკის საღამო გაიმართა მონაწილეებმა, როგორც საავტორო, ასევე ცნობილი კომპოზიციების ქავერ ვერსიები შეასრულეს. დღე ჯგუფ ვანილა კეიჯის კონცერტით დასრულდა. დღეს კი ფესტივალის საღამო პოპს მიეძღვნება მრავალჟანრობრივი მუსიკალური დღეების დახურვის ცერემონიალზე. გამოუვალი მდგომარეობა დაუკრავს პროექტი საუნდჩეკი ბაღში და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ორგანიზებით ხორციელდება. ჩექს გახურავს ერთდროულად ორი ჰედლაინერი და ორი ჟანრი იქნება წარმოდგენილი, ეს იქნება ფოლკლორი და საღალობელი, ხოლო რაც ყველაზე მთავარია პოპის დღეს, ანუ საღამოს 8 საათიდან უკვე ახალბედა მუსიკოსების გვერდით იქნება გამოუვალი მდგომარეობა.